ჩვენ ვიმყოფებით გარე განათების განყოფილებაში LED ეკრანების, სადაც გვაქვს განსხვავებული ტიპის ეკრანები თავისი ხარისხების მიხედვით. მაგალითად, P2, P2.5, P3, რით განსხვავდება ეს ეკრანები ერთმანეთს? როგორც ხედავთ, ყველას არაჩვეულებრივი გამოსახულება აქვს, შეიძლება ასე შორიდან ვერც შეამჩნიოთ, მაგრამ P2 მათ შორის, რასაც ყველაზე დაბალი, ასე ვთქვათ, რიცხობრივი მაჩვენებელი აქვს, არის ყველაზე კარგი ხარისხის. რადგან თუ დააკვირდებით, ჩვენ ჩაგისვამთ ვიდეოში ახლოდან, აი ეს წვრილი წერტილები არის უფრო მჭიდროდ ერთმანეთთან და არის უფრო ბევრი, რაც ქმნის გამოსახულებას უფრო მკვეთრს. აქეთ თუ დავაკვირდებით, ნელ-ნელა შორდება ეს წერტილები და ნუ შემდეგ უკვე აი ამ სამში, P3-ში უფრო შორს-შორს არის ეს წერტილები. რაც შეეხება აი აქეთ, ეს უკვე სხვა ტიპის ეკრანია. მაგალითად, აი ეს არის P1.5, რომელიც არის უფრო დიდი მოცულობის და უფრო წვრილდება და წვრილდება აი ეს მოცემული წერტილები.